ვამარტი არის ქალთა დღე, მაგრამ არა მარტო ქალთა დღე, ძლიერი ქალთა დღე არის. Და ორმაგად ამიტომ გილოცავთ ყველა თქვენ, ვინც აქ მობრძანდით დღეს და ვისთანაც ერთად დღეს გვინდა სწორედ რომ ვახსენოთ დღევანდელ ჩვენ ქვეყანაში ქალების დღევანდელი მდგომარეობა. Ჩვენ ვცხოვრობთ იმ ქვეყანაში, რომელსაც აქვს ძალიან ძლიერი ისტორია წარსული, სწორედ ამ მიმართულებით, სადაც ქალები ითვლებოდნენ და ქმნიდნენ საქართველოს ისტორიას სხვადასხვა პერიოდში. Თუნდაც იმის მაჩვენებელი არის, რომ პრაქტიკულად არ არის ქალის სახელი საქართველოში, რომელიც არ არის დაკავშირებული ძლიერ ქალთან. Და ეს არ არის ასე სხვა ქვეყნებში. Ჩვენ მივეჩვიეთ იმდენად, რომ ვთვლით, რომ ნორმალური არის, რომ ქეთევანები და თამარები და ასე შემდეგ. Და ჩვენ ვართ ვალდებული ამ ისტორიის წინაშე. Დღესეც და თანამედროვე საქართველოში ჩვენ ძალიან ვამაყობთ იმით, რომ პირველ რესპუბლიკის დროს ქალები იყვნენ არჩეული და ირჩევდნენ, არჩევის უფლება ჰქონდათ და არჩეულებიც იყვნენ. Რაც სხვა ქვეყნებთან შედარებით, ევროპის სხვა ქვეყნებთან იყო წინ გადადგმული ნაბიჯი. Მაგრამ დიამაყოთ წარსულით არ არის საკმარისი. ჩვენ წინაშე დგას ძალიან ბევრი გამოწვევა იმისთვის, რომ ჩვენ ვიყოთ ღირსი ჩვენი წარსული, სწორედ იმისთვის, რომ ქალთა მდგომარეობა საქართველოში იყოს ისეთი, როგორც ეკადრება საქართველოს ისტორიას. Და ჩვენ ბევრი მიმართულებით ჯერ არა ვართ იმ მდგომარეობაში, რითაც შეიძლება, რომ ჩვენ ბოლომდე ვიამაყოთ. მართალი არის, რომ ქალებს აქვთ დღეს საქართველოში ძალიან დიდი როლი და პრაქტიკულად არ არსებობს ეკონომიკური სექტორი, ან რომელიმე მიმართულება, კულტურული თუ სხვა, სადაც ქალები არ არიან წარმოდგენილი და არ არიან ძალიან ძლიერად წარმოდგენილი და ხშირად ჩვენი სახე საზღვარგარეთ გადის ქალების მეშვეობით. ამიტომ შეგვიძლია ამ ქალებით ვიამაყოთ. Მაგრამ უნდა უფრო ღრმად ჩავიხედოთ და ვნახოთ, რომ ბევრი რამე კიდევ შეიძლება გაკეთდეს იმ მიმართულებით, რომ ის თანასწორობა, რომელიც არის მთავარი მიზანი, იყოს მიღწეული. დავიწყებ ყველაზე თვალსაჩინო მაგალითით, პოლიტიკა, სადაც ვერ და ვერ მივახციეთ იმას, რომ პარლამენტში აიწიოს ქალთა რაოდენობა. Ჩვენ ვართ კიდევ ერთ-ერთი ევროპა და აზიაში პრაქტიკულად ერთ-ერთი უკანასკნელი თუ არა ძალიან ბოლო რიგებში მდგარი ქვეყანა. Და ეს არ ასახავს იმ მდგომარეობას, რაც არის, რაც ახლა ავწერე საქართველოსი, სადაც ქალები არიან ყველა სფეროში ძალიან წინ და მაგრად და ძლიერად წარმოდგენილი ქალები. Რატომ არ არიან პოლიტიკაში და პარლამენტში და მთავრობაში ძალიან ცოტანი, ეს არის შედეგი იმ ზოგად მდგომარეობის, რაც არსებობს, იმ ძალადობის, იმ მორალური ძალადობის, რაც არსებობს პოლიტიკაში. ეს სიძულვილის ენა და არა მხოლოდ ენა, ის გამოხატულებები, რაც არსებობს და რაც ყველამ გამოვიცადეთ, ყველამ ვიცით, ფაქტი არის, რომ აფერხებს ქალების შესვლას პოლიტიკაში. იმიტომ სადღაც რაღაცა შეფერხება არის და შეკავება, თავის შეკავება, რომ არ ჩავჯდე ამ მდგომარეობაში, რომელსაც ვხედავ მე ტელევიზიით და დიდად მიმზიდველი ახალგაზრდა ქალებისთვის ნამდვილად არ არის და შედეგი გვაქვს სახეზე. Მეორე მიმართულება, სადაც არ არის სახარბიელო მდგომარეობა, ეს არის ეკონომიკა. ეკონომიკის კუთხით ჯერ კიდევ თუნდაც წარმოდგენილი სხვადასხვა სფეროებში ქალები, როგორც ძალა, ქალთა ძალა ქვეყანაში, არ არიან იმ დონეზე წარმოდგენილი ეკონომიკაში და იმ საფეხურებზე, სადაც უნდა იყვნენ და იმ ხელფასებით, რაც უნდა მათ ქონდეთ. ეს არ არის მხოლოდ საქართველოს
problème de Vandel Dres, voilà. Tanamedrove Kweranas, Toretimisken Irtuisrom, es Tanabroba, Helpasebis, Iknas Mirteuli. Magram Chuen Shorsavarta, Ide Beuriaris Casaketebeli. Soplat op Kalebis Twisk, Ide Uprom Zimearis Gomareoba, Rametu Matuis, Helmit Domoba, Pinansur Sachsreptan, Aris Beurat, Kartulebuli, da es Vici, Tamas Vimeorept, Tquenimeorept. Tumca, kanon deblobit, aritsuleba, es mdgomareoba, araris mirebuli zomebi, rom mat, upro gaexnat sašualebebi, tundac kredit tan helmit tomoba, rat mat micem sašualebas rom, is rat akt šig, is iniciativa, is dinamiuri, amotrebis, unari rats mat gačniat rom is gamoiqenon da am kveqnis sasiketot gamoiqenon. Magram upro mzimets suratits gvaqs im kutkhit rasats kvia zaladoba ojakhshi kalta mimart zaladoba femicidi anu kalta mqleloba ეს ყველაფერი არის უკვე ის კი არა რომ რაღაცა უთანასწორობა არის ეს პირდაპირ არის სირცხვილი ქვეყნისთვის როცა ასეთი მოვლენებისთან გვაქვს საქმე რაც პირდაპირ ეწინამდეგება ჩვენს კულტურას ჩვენს იდენტობას და ყველა იმ ღირებულებებს რაც ჩვენ გვაერთიანებს და ამდენად ეს არის ალბათ მთავარი გამოწვევა რომ რაღაცნაირად ჩვენ შევძლოთ და დავძლიოთ ეს ძალიან მძიმე სურათი და ეს ძალიან მძიმე შემთხვევები აქ ყველასი საქმე არის და თქვენ ხართ ფრონზე ამ ბრძოლის რომელიც გადის და მე ვისურვებდი რომ ამ დარბაზში მეტი კაცები და მენახა, იმიტომ ეს არ არის ქალების საქმე მხოლოდ. ეს მთელი საზოგადოების საქმე არის. ეს იწყება სკოლიდან. Და მე არ ვიცი, რამდენად ჩვენი განათლების სისტემა სწორედ მუშაობს ამ მიმართულებით, რომ პირველივე წლებიდან ჩვენ ვასწავლოთ ის რაც არის და რაც იყო ჩვენთვის მე ვიტყოდი ინსტინქტური, ანუ ქალის მიმართ პატივისცემა და ოჯახის მიმართ პატივისცემა, რაშიდაც შედის ცხადია ბავშვები და მათი აღზრდის ფორმები და მეთოდები. Და მე მგონი, რომ ამას უნდა მივხედოთ პირველ რიგში, იმიტომ იქიდან იწყება ყველაფერი. ჩვენ ცხოვრობთ დღევანდელ საზოგადოებაში მსოფლიოში, სადაც ძალიან ბევრი გამოწვევები არის, სადაც ვითომცდა ძალადობა რაღაც ბუნებრივიც გახდა. იმიტომ რომ ჩვენ ყოველ დღიურად და ყოველ წამს ვართ რაღაცა ზეწოლის ქვეშ. ძალიან მძიმე, თუნდაც ეკოლოგია გამოწვევებს გვიმზადებს და სტრესი არის ყველგან გავრცელებული და ცხადია ეს გადადის ოჯახზე და ვლინდება სწორედ ამ რაღაცა სასტიკ მოვლენებში. ანუ ეს არის მთლიანად საზოგადოების, ეს არის ჩვენი მედიას, ტელევიზიების პასუხისგებლობა, რომ ის რაც ესწავლება ბავშვებს და უნდა ესწავლებოდეს ჯერ ოჯახში, შემდეგ სკოლაში, მერე მედიაშიც დაინახონ ამ პრობლემების გაშუქება, მოუსმინონ მეტად ფსიქოლოგებს. ეს ყველაფერი არის საზოგადოების ერთობლივი. ჩვენ ხშირად გვიყვარს რომ ვთქვათ, რომ აი სახელმწიფო, ხელისუფლება, მათი არის ყველაფერი გასაკეთებელი. არის მათი ძალიან ბევრი გასაკეთებელი, მაგრამ მაინც მთავარი არის ჩვენი ინდივიდუალურად გასაკეთებელი და როგორც საზოგადოება. ანუ მოქალაქეობრივი აღზრდა ადამიანების არის ჩვენი ყველასი პასუხისგებლობა. Და ეს არის ის, რაც ქართველმა დედებმა კარგად იცოდნენ და რაც ჩვენს უნდა ისევე ამას დავეუფლოთ და ისევე შეიძლება ვისწავლოთ, თუკი ეს დროთა განმავლობაში რაღაცნაირად შენელდა.
მე მინდა ვისარგებლო ასევე ამ დღით რომ გაგახსენოთ ერთი შემთხვევა ქალბატონ ხანუმ ჯეირანოვას საქმე რომელიც იყო ასეთი სასტიკი მკვლევობა ძალიან სასტიკ პირობებში ბავშვების წინაშე რაც მოხდა 10 წლის წინ ამის შემდეგ ამ საქმეზე და ეს იყო იმის შედეგი რაც საფარმა წამოიწყო საქმე ამის შემდეგ გაეროს ქალთა მიმართ დისკრიმინაციის კომიტეტმა ეს საქმე განიხილა და გასცა სამი რეკომენდაცია 2021 წელს ანუ უკვე რამდენი წელი გასული იყო ამის შემდეგ ერთ-ერთი და მთავარი იყო ქალის მიმართ გენდერის ნიშნით ჩადენილ დანაშაულზე დამნაშავეების დასჯა და ეს სასამართლომ გამოიტანა განაჩენი 2023 წელს თითქმის 10 წლის თავზე მაგრამ ეს არის ძალიან მისასალმებელი რომ ბოლოს ის პირველი და მთავარი რეკომენდაცია რომ ის ჯება ასეთი სასტიკი დანაშაული რომ ეს არ არის ის რაც ივიწყება და რომ ჩვენ შევძელით სახელმწიფომ შეძლო რომ ეს დანაშაული გამოევლინა და დაესაჯა. მეორე რეკომენდაცია ეხებოდა კომპენსაციას და კომპენსაციის თანხაც იქნა დადგენილი. მესამე რეკომენდაცია და მე ამაზე მინდა აქცენტის გაკეთება. მესამე რეკომენდაცია იყო ბოდიშის მოხთა ბავშვების წინაშე. ამ დანაშაულის გამო სახელმწიფო უწყებებიდან. მე ამისი კომპეტენცია არ გამაჩინია რომ ეს ბოდიში მოუხადო ამ ბავშვებს ჩემი სახელით ეს არ შედის ჩემ კონსტიტუციურ უფლებებში მაგრამ მე შემიძლია ვისურვო თქვენთან ერთად და ჯეროდეს რომ ესეც ეს ბოლო ნაბიჯი გადადგმული იქნება რამე თუ ეს არის მართალია სიმბოლური არაფერს სხვას არ მოიცავს მაგრამ ეს სიმბოლური ნაბიჯი ძალიან სერიოზული გზავნილი არის ყოველას იმათთვის ვინც შეიძლება აღმოჩნდეს ამ მდგომარეობაში და მსხვერპლებისთვის არის ძალიან დიდი ნიშანი რომ არავინ არ თვლის რომ ღირსების შელახვა რომ სასტიკი ასეთი დანაშაულები შეიძლება იყოს ისე გატარებული ეს არის შეურაცხყოფა ჩვენი საზოგადოების და ამდენად ჩვენი საზოგადოება ამაზე უნდა რეაგირებდეს. მე მინდა ძალიან დიდი მადლობა მოგახსენოთ დღეს თქვენ აქ მოსვლისთვის და გადავიდეთ უფრო მხრიალურ ნაწილზე, რომელიც არის დაჯილდოება.